მოგესალმებათ ჩრდილოეთ კორეული საინფორმაციო გამოშვება. მოგესალმებით ჩვენო ერთგულო მაყურებლებო, ჩვენო ჩუმო, წყნარო, მდუმარე მაყურებლებო. საინფორმაციოს დაწყებამდე ტრადიციულად რამდენიმე წამი დაგელოდებით. თქვენ შეგიძლიათ პირში დაგუბებული წყალი გამოიცვალოთ. დაიგუბეთ ახალი წყალი. შეგვიძლია დავიწყოთ. ჩვენი ქვეყნის ბელადმა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა უმორჩილესი თხოვნით მიმართა დიმიტრი ხუნდაძეს და ხალხის ძალას, რომ ისინი გადავიდნენ ქართული ოცნების ოპოზიციაში. დიდხნიანი ხვეწნის შემდეგ ამ შემოთავაზებას ხალხის ძალა დათანხმდა. დღეიდან ხალხის ძალისთვის ქართული ოცნება არის უსამშობლო, დესტრუქციული ძალა და მას მალე დაასრულებენ. ვაშა მეგობრებო, საპარლამენტო ცხოვრება ჩვეულ რიფს უბრუნდება. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს განსაკუთრებული დღე არის. 2012 წლიდან მოყოლებული ჩვენ საინფორმაციო გამოშვებაში სწორედ დღეს გაიჟღერებს საიუბილეო მემილიონე გამაправებელი პროპაგანდისტური ნიუსი. გილოცავთ, მეგობრებო, კიდევ მრავალი წელი გვეправებინოს და გვეხარებინოს ჩვენი საყვარელი მთავრობა. უკვე 70 დღეა. ჩვენი მთავრობა ითმენს Deep State-ის ზეწოლას და მასონების მიერ დაფინანსებული აქციების შეტევებს. რამდენს უნდა გაუძლოს ამ ერთმა პატარა ბეთყრულმა ქართულმა ოცნებამ? ხალხზე იფიქროს თუ დასავლეთი მოიგერიოს. გამძლეობა უსურვოთ მთავრობას და ბატონ ბიძინას. გაუძელით! ჩვენ თქვენსავით გვტკივა და თქვენსავით განვიცდით. უსისხლო და უსამშობლო აქტივისტი, ჩვენი ქვეყნის საამაყო ქართველის უკეთილშობილესი ზვიად ხარაზიშვილის. იგივე ხარებას აწეულ წიგნს მთელი ძალით მუცლით შეეჯახა. რის შედეგადაც სიკეთით ახსავსე ხარებამ მიიღო ფეხის უმწვავესი ტრამვა. თავრობის გადაწყვეტილებით ქვეყანაში სამდღიანი გლოვა გამოცხადდა. აქვე ჩვენი საინფორმაციო სახელით მინდა დიდი მადლობა გადავუხადო რიგით სპეცრაზმენს, რომელმაც მოქალაქის სახეზე ერთი ფეხის მოქნებით მოკლა კოღო, რომელსაც მის შუბლზე კმენა ჰქონდა გამიზნული. მადლობა რომ 11 ყურადღებიანი ხართ. დიდი მადლობა სამართლად ამცავებო. შეკვეცილი ფრთები, მონუსხული სული, დათრგუნული გონება. ამ და სხვა მრავალი დაზიანებებით გადაჰყავთ ქართული ოცნების ლიდერების სხვადასხვა დასასვენებელ კურორტებზე, რომ საპროტესტო აქციებისგან მიღებული ტრამვები მოიშუშონ. ჩვენი სპონსორია საუკეთესო ხარისხის ბუნებრივ ინგრედიენტებზე დამზადებული ვაზელინის მალამო. ვაზელინის მალამო წაისვით მთელ ტანზე და იგრძელით მთავრობა უფრო შიგნიდან. ახლა კი გაგაცნობთ ჩვენს ქვეყანაში მოსალოდნელ საკანონმდებლო ცვლილებებს. ჩვენი დიდი ბელადის ბატონი ბიძინას თხოვნით ქვეყანაში იკრძალება ეშმაკური გამოხედვა, დამაჯერებელი ტყუილის ლაპარაკი, მზაკვრულ მომავალზე ფიქრი და ვირეშმაკობა. ანუ ყველაფერი იკრძალება, რაც ჩვენს ბელადთან ასოცირდება. ჩვენი პრეზიდენტის მიხეილ ყაველაშვილის საკანონმდებლო ინიციატივის ფარგლებში მოიხსნება ქართლის დედის ქანდაკება და დაიდგმება ერის მამის, ანუ ბატონი ბიძინის ქანდაკება, რომელსაც ერთ ხელში ფული, ხოლო მეორე ხელში უფრო მეტი ფული ეჭირება. ჩვენი საინფორმაციო გამოდის საკანონმდებლო ინიციატივით. შეიცვალოს და დადგინდეს, რომ დღეღამეში 24 საათის ნაცვლად იყოს 10 საათი. ამ კანონით დღეში საათების გარდა ასევე მოიკლებს თვეში დღეების რაოდენობა და წელიწადში თვეების რაოდენობა, რის შედეგადაც ბატონი ბიძინა კიდევ უფრო გვიან დაბერდება. ვაშა მეგობრებო! საინფორმაციოს ბოლოს გვინდა ერთი სიახლე გაგაცნოთ. ჩვენი საინფორმაციოს წინა გამოშვებაში შემთხვევით გაგვეპარა ოპოზიციონერების ნიკა მელიას, მამუკა ხაზარაძის და თინა ბოკუჩავას ვიდეო კადრები. ამასთან დაკავშირებით დღეს საღამოს ჩვენ ორს სიკვდილით ვსჯიან. ასე რომ ხვალიდან ჩვენ საინფორმაციო სხვა დიქტორები გაუძღვებიან, რომლებსაც წარმატებებს და დიდხანს სიცოცხლეს უსურვებთ. შვიდობით მეგობრებო. ჩემო სიამაყე, ჩემო სადარდელო, ჩემი საქართველო აქ არის. მეც აქ ჩემი ღამე უნდა გავათენო. ჩემი საქართველო ხაშაში. გადაცემის წარმომადგენელია PSP